გიორგი ედიშერაშვილი, ადამიანი, პოზიტივი, რომელსაც აქვს უზარმაზარი იუმორი და პირველად რატო წამოწიე ეს წინა პლანზე, იმიტომ რომ განწყობა როცა არის კარგი, ეს არის ძალიან დიდი რამ იმისთვის რომ კარგად იმუშაო. გიორგია ჩვენი სოციალური ქსელის მენეჯერი, პროდიუსერი, აი თქვენ ალბათ ხშირად უყურებთ ხოლმე, როცა ჩვენ ვაკეთებთ რუბრიკას ჯაჯოს ოხუნჯობანი, გიორგი აი ამ რუბრიკის პროდიუსერია, ჩვენ მარკეტინგს უზრუნველყოფს გიორგი და მოკლედ ერთი სიტყვით გიორგი, როგორ ხარ? კარგად, ცოტა ნერვიულობ, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ესე. ეხა ხვდებით, რამდენად რთული არის, ჩვენ რა ზესტუმრები მოდიან და ელოდებიან. რთულია, როცა უნდა დაჯდე და ისაუბრო თემაზე. გიორგი ედიშერაშვილი, ედიც აქ დამერქვა, მუშაობ 2015 წლიდან. მახსოვს, მეც ხა გიორგისნაირად გავიხსენებ, პირველ გადაცემას გავიხსენებ, ლეიკემი დაავადებულ ბავშვებს მოუწყე გრანდიოზული საღამო. Da, ეს იყო ჩემთვის პირველი დღე, რომელიც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა გადაცემის ჩაწერის დროს, ხუთშაბათი დღე იყო, როდესაც მოვედი. დანარჩენი რა, რაც შეიძლება ვთქვა, ჩემი პროფესია არის, მე ვარ მსახიობი, მაგრამ რაც ჩამოთვალე, ეს ყველაფერი დამსახურება შენი, აქ ვისწავლე ეს ყველაფერი და თუ რამე მაქვს ეხლა ლეგალია, ეს არის სხვა რა კურსის დამსახურება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. არა მარტო მუშაობ და ვარ, მე მგონი არ ძალიან ბევრ რაღაცას ვწავლობ. მადლობა შენ.